მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. დღეს მინდა ტარო გავშალო მამაკაცებისთვის. რაღაცნაირად დამეჩაგრნენ მამაკაცები. იმიტომ რომ ერთი ორი შენიშვნაც მივიღე და კაი გინებაც. რაღაცნაირად მამაკაცებს გონიათ რომ ეს არის ფემინისტების არხი. არა ჩემო კარგებო, არა. თქვენს გარეშე ჩვენს ცხოვრებას რა აზრი აქვს? Aranere feministebis arhi. Modit ახლა დღეს თქვენთვის გავშლით აროს ისით რაზე, როგორი დღე იქნება და საერთოდ როგორი დღეები იქნება თქვენთვის. თქვენ ჩანაფიქრებთან დაკავშირებით. Მოდით, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ხო? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, როგორი დღეები იქნება უახლოესი დღეები თქვენთან მიმართებაში. ნახოთ. Უახლოესი დღეები როგორი იქნება? Რატო ჩახართ აქ ესე სამყაროს საყვარელი ადამიანი? Ძალიან ისეთი გულწრფელი, გულუბრყვილო, კეთილი, ძალიან კეთილი. Ძალიან მიმდობი. Თქვენ უყვარხართ სამყაროს ძალიან და გეხმარებათ ნებისმიერ სიტუაციაში, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, კარიერასთან დაკავშირებით, ყველაფერთან დაკავშირებით. ამას შეხედეთ. ათიანის მონეტები ჩანს. თქვენ იცით რას ნიშნავს ეს? ეს არის უზარმაზარი წარმატება. ეს არის ოჯახის შექმნა. ეს არის ღვთისმადლი, ღვთისმადლი მოდის თქვენზე. Უახლოეს დღეებში, რაღაცა საკითხში. Აი ძალიან გაგიმართლეთ. Ძალიან ბედნიერი იქნებით, ნახეთ, აი ესეც ამოვიდა. Ძალიან ბედნიერი იქნებით. თქვენთან ერთად კიდე ვიღაცა გაბედნიერდება. თქვენთან ერთად უახლოესი დღეები იქნება ძალიან ბედნიერების მომტანი და ეს კი თქვენ, სამყარო საყვარელი შვილი. Მოდით გავაგრძელოთ, აბა, გავაგრძელოთ. Გავაგრძელოთ, როგორი იგრძნობთ თავს თქვენ აი ამ ბედნიერი დღეების ფონზე. მიმდინარეობს ტაროს გაშლა მამაკაცებისთვის. მართალია, მამაკაცები ცოტანი არიან ჩვენ სარხზე, მაგრამ როგორც ჩანს, არც ისე ცოტანი, რომ მე მათ არ დავუთმო დრო და ყურადღება. მამაკაცებო, ვაგრძელებთ. ესე იგი, უახლოეს დღეებს როგორ შეუძლიათ თქვენი ცხოვრების გაბედნიერება, ვნახოთ აბა. შევეკითხოთ უახლოეს დღეებს. კი ჩანს აქ ღვთისმადლი. მამაკაცებო, მისმინეთ. Ტუზის კვერთხები ჩანს. ტუზის კვერთხი, ეს არის სურვილის ასრულება. ხედავთ, როგორი ლამაზი არკანია თან. Სურვილის ასრულება და ეს ამოვიდა აი აქ ღვთისმადლთან ერთად. აი ღვთისმადლთან ერთად, შეხედეთ. რაღაცა ამბავი იწყება თქვენთან, თქვენ ცხოვრებაში. Ai ის ერთფეროვანი ცხოვრება, ხო, რომელიც მოგწყინდა და აი ყელამდია უკვე. Ეს შეიცვლება ძალიან დიდი სიკეთეებით. Ძალიან დიდი სიკეთეებით და ამ სიკეთესთან ერთად აქ ჩანს ათიანის ხმლები, ათიანის ხმლები. ეს არის საერთოდ სიტუაცია, არასასურველი სიტუაცია და მინდა გითხრათ, რომ ეს გადავა წარსულში. Აი ეს წარსულში გადასული ეს სიტუაცია უთმობს ადგილს აი ამ ძალიან ბევრ სიკეთეებს. იმდენად ძლიერი აი ეს მუხტი, სიკეთის და ბედნიერების მუხტი, რომ აქ რა ისეთი წენა გაჩერდება თქვენი ჭირმე, ნახეთ, ეს გადადის წარსულში. Ანუ ძველი სიტუაცია, რომელიც იყო თქვენთვის დამთრგუნველი, სევდის მომყვანი და აგრეთვე შეიძლება გაუმართლებლობაც ჰქონდათ სიყვარულში, რომ იცოდეთ ისე თქვენი. ვნახოთ აბა მომავალს როგორ ხედავს, მომავალს როგორ ხედავს. მამაკაცებო, თქვენთვის იშლება. აქ ჩანს შვიდიანის მონეტები, შვიდიანის მონეტები. აი ეს არის როგორი რაღაცა, იცით, რაშიც ჩაგიდვიათ ენერგია, აი დაგიხარჯიათ ფული, ხო, დაუშვათ. ან და გიშრომიათ ბევრი და გიფიქრიათ, რომ იმდენს ვერ ღებულობთ ანაზღაურობას, რამდენსაც შრომობთ. აი ეს პერიოდი, უახლოესი დღეების პერიოდი ზუსტად ეს არის. ამაზია პასუხი, რომ თქვენ უახლოეს დღეებში დაგიფასდებათ აი ეს შრომა, ეს გაწეული ამაგი, თუნდაც ეს სიყვარული, რომელსაც იჩენთ ვიღაცის მიმართ.
Zogadat ai sargani amas nishnavs. Molodinis regimi roca adamiani elodeba tu rodis daupasteba mas amagi gaceuli shroma. Gaceuli da gagebuli gznobebi. Vnahot shemdeg kidev ras ambobs daroaba mosaobnel dgheebze. Ragats gakvt chapikrebuli tken nakhet. Chapikrebuli gakvt iseti ragatsa. Magram, akve rčevas mokcemt rom imisatvis rom tken ai amas miaghziot, kho? Ეს უკვე ცდება აი ამ უახლოეს დღეებში, იმიტომ რომ რაც უახლოეს დღეებში უნდა მოხდეს, ეს არის უბრალოდ დასაწყისი შემდეგი ბედნიერებებისა, რომელიც უნდა მოხდეს თქვენ ცხოვრებაში. Ანუ დიდი ცვლილებების პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, მინდა გითხრათ. Აი ეს არგანი, ეს არის კვერთხის პაჟი. კვერთხის პაჟი ეს არის შეუმდგარი, დაუღვინებელი ადამიანი, რომელსაც აქვს ოცნებები, ფიქრები, მაგრამ არ არის რა ისეთი ძლიერი, მოძლიერებული ფინანსურად, რაღაცნაირად, რომ ეს ყველაფერი აისრულოს. ხო, შეიძლება თქვენი თავი შეიცნოთ ამ პიროვნებაში. Ამისათვის რა არის საჭირო? მეტი აქტივობა, გადადგით ნაბიჯები. Tamamat, da, ყველა პერი კარგად იქნება. Ნახოთ, ამას რა გამოასწორებს. Ნახოთ. Თავს გრძნობ რაღაცა მომენტებში თითქოს გამოუვალი სიტუაცია გაქვთ. Თითქოს რაღაცა ჩიხში ხართ. Ეს ყველაფერი გალის. Ეს არის თქვენგან წამოსული რაღაცა ისეთი შეგრძნებები, როგორც თქვენ აღიქვამთ გარემოს, აი ესეთი სიტუაციებია. გაიღიმეთ. Ცუდი არაფერი არ ხდება. Თქვენ სირგულით გაიღიმეთ და მიიღეთ ცხოვრება. Ცხოვრება მშვენიერია. Გაიღიმეთ. Აი ნახეთ. Შეყვარებული, აქ ამოვიდა არკანი შეყვარებული თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. Აი ესე. ესეც მოდის მომავლიდან. Ვნახოთ აბა, ახლა ისე გავაკეთოთ ჩვენ. Აი თქვენ დაგტოვებთ აი ესეთნაირად თქვენი ის იყოს, რა ქვია, სიმბოლო ეს. Სამყაროს რო უყარხართ და ღმერთს რო უყარხართ, დიდი მადლი გადმოდის თქვენზე. დიდი მადლი გადმოდის თქვენზე. Თუ ვთქვათ, არ გაგიმართლებთ ცხოვრებაში, ეს მხოლოდ არის განსაცდელი, ეს არის თქვენი გამოცდა, ეს არის თქვენთვის გაკვეთილი, რომ რაღაცას განიშნებთ ცხოვრება, რაღაცას გასწავლით. Თუ ავად გახდით, ესეც გაკვეთილია თქვენთვის. Რაღაცას ვერ აკეთებთ სწორად, ხო? Რაღაც ნაბიჯებს ვერ თქავთ სწორად. Აბა, ნახოთ ერთი თქვენი ნაბიჯები. Რა კარგი არკანები ამოგდით, მამაკაცებო, რა კარგი არკანები ამოდის თქვენთვის. Ჩემო კარგებო, ჩემო ძვირფასებო, ჩემო კი არა, ჩვენო ქალებისთვის. Მინდა გითხრათ, რომ თქვენ გელოდებათ დიდი ბედნიერება. Საერთოდ ძალიან კარგი არკანები ამოვიდა. Იმიტომ მიყვარს აი ეს ონლაინში ტაროს გაშლა პერსონალურადაც, რომ იქ ვაჩვენებ შემკითხველს აი ამ არკანებს და ვშიფროთ ერთად. Და თვითონაც ხედავენ, რომ ძალიან კარგი რაღაცები ხატია და სიმბოლოები, ეს ყველაფერი მზე, დიდი ბედნიერება, ანუ რაღაცა თქვენ თვითონაც ხვდებით, რომ დიდ ბედნიერებასთან გვაქვს საქმე, ხო? მზის ენერგია ანათებს ყველაფერს. Აბა, ნახოთ შემდეგ თუ ვთქვათ რამე ცუდი მოხდება, ეს არის მხოლოდ თქვენი ემოციების გამოძახილი. აი ეს დაიმახსოვრეთ, თორე ისე სამყარო გთავაზობთ ყველაფერს კარგს. Da, ეს უნდა მიიღოთ. Ღვთის შეწევნა. Თქვენ ჩახართ აქ შეყვარებული. შეყვარებული, ფლირტი, მოწონება. Აბა, ნახოთ, რამდენად საფუძვლიანი იქნება ეს მოწონება. ო, რაღაცა გეწყინებათ თქვენი პარტნიორისგან. ჩაკეტილი გაქვთ გულის ენერგეტიკული არხი. Მაგრამ ეს უკვე ძალიან შორს აგუყანს, მინდა გითხრათ, ძალიან შორს აგუყანს. ვიღაცის ინფორმაციას კითხულობდა ახლა ტარო. ვიღაცის ინფორმაციას აშკარად. Და მოდით, სამი არკანის ინფორმაცია. უახლოესი დღეები და ცოტა მერეც. Როგორ ხედავს ტარო? მამაკაცებისთვის ინფორმაცია. უახლოესი დღეების და ცოტა მერეც ინფორმაცია. ტაროსგან მამაკაცებისთვის ნახოთ. სამი არკანი, ცხრიანის კვერთხები ამოვიდა. მამაკაცებო, თამამად იმოქმედეთ თქვენ ტრიუმფალური სულაგელოდებად. გამარჯვება რაღაცა საკითხში. უკან არ დაიხიოთ, თქვენია ეს, თქვენი სიტუაცია, თქვენი. ამას შეხედეთ, თქვენი სიტუაცია. კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით, საყვარელ ქალთან დაკავშირებით.
თქვენ და ის, თქვენ გაიმარჯვებთ ამ ქალბატონთან დაკავშირებით. ქალბატონი არის ძალიან მიმზიდველი, ძალიან საყვარელი. გულში ყავთ პირდაპირ ეს ქალბატონი, შეიძლება თქვენი ბედიც კი იყოს მომავალში. Situația romanzată spicrop ce se vede tuara, unde se vede tratmanda tkvenia tkilia, este heba ajam urtier topas. Aiset informația e cot kventuis, zirpaso mama kacebo, mindarum e cot jamptelat, bedinirat argat, da, arasodes ari picrotrom, ceni estaros arhi, aris feministebis, es arhi aris saerto, mama kacebis, kalbat onebis, saerto, ceni, saerto arhia. Sada tuhte bidertmanis, sada tuh saubrobt. Da, este ciuc-ciucopt, da, vertovit. Mindea și gaxenot, maz visați mugăsurubat personalura taros gașla. Ce mi telefonis numeri? Hutiți hrați hra, hutiți vidi și vidi sami, otri sami, vime urep hutiți hrați hra, hutiți vidi și vidi sami, otri sami. Da mi reget, da mi mesiget, da ut 4 sati, da tkventis gaxla vot taros. Când să vezi, egit, oze tkven veciartul lobit, am informații tkvenic nebit gaptfine buli, anu ce iară pe buli. Gazona sorebuli, damșvidebuli. Minda gisurut ceamteluba, bednireba, gargat, copnă, dahtu, ișețevne, conodet. Omul va șehoi dramte.